ოდესღაც ფიროსმანს შიმშილი კლავდა და დღეს კი მის ნახატში მილიონს იხდიან. მაფიქრებს, ასეთი რა სცენის შეგყრია ეპოქის შემქმნელი, რომ მშივრები მიდიან. თაობის გენია ჩაიში მუშაობს. სირცხვილი შეგმოსავს მომავლის აღმართის და როდესაც როგავა საზოგადოება ვეცდებით გადახდას ძეგლების აღმართვით. რად გვინდა უსულო ძეგლების ყურება, ისინი ვერ გრძნობენ ამ სოფელს ბინდიანს, აი იმ ფიროსმანს შიმშილი რომ კლავდა და დღეს რომ მის ნახატში მილიონს იხდიან, ვზივარ და ვუყურებ ფიქრებს და სტრიქონებს თუ როგორ ასკდება მოაჯირს ტალღება ზღვისპერი სინდისი მაშინებს მე მგონი სულ არ ღირს აქედან არაფრის წაღება გამომთქმებს ისვრიან საულნი ჯეროვნად ისევე ისეა ეს თავდაჯერება არადა იქ ვრჩებით სადაც არის არაფრის დიდების განდიდება ეძღვნება დიდება კერპებს და ბიუსტებს. ზეცამდე აყვანით ადამიანის მოდგმისა ღმერთების ბრენდებით ნაცვალსახელება ჰაერში შეშლილი უძრავი გოდება ასეთი რაშია ეს თავისუფლება მორალის თრევა რომ გამხდარა საჭირო ახალი ტანსაცმლით სხეულს თუ დავფარავთ გადაფინძურებულ ამ სულებს რა ვუყოთ დავტეხოთ სამყარო დავკორტნოთ რუკები რადგან აქ მირებად გამყიდვლებს იღებენ უძრავი ქონებით გამოხდილ კაპიტალს ყოველთვის თავს უხრის სიყალბის საბადო არასწორ სამიზნეს ველურად ზომავენ. მდიდრები ხდებიან და ნდობას იხდენენ რა მოხდა? თუ კი რომ ღარიბებს ეახლენ თამაშის წესები ამასაც ითხოვენ კედლებზე ლურსმები იცდიან. ასეა ბელადნი ჩარჩ სურათის ჩარჩოებს ზომავენ ძეგლების მასალებს ხალხები იხდიან თვითონ კი უტიფრად ოქროში გორავენ დიდებას ელიან დილას და საღამოს დილის წინ საქებარ სიტყვებსაც ისმენენ სიმაღლის შიში აქვთ და მაინც ადიან რამე თუ ზემოდან ყურებას იხდენენ სიმცირის განცდა. საწყისი ყოველი დაცემის იარებს ცოდვები ფარავენ ძლიერნი ამ ქვეყნის ღმერთებთან მიდიან და გზაში ყოველგვარ სიკეთეს კარგავენ ვზივარ და ვუყურებ. ამაო სტრიქონებს თუ როგორ ასკდება მოაჯირს ტალღები ზღვისპერი სინდისი წყდება და ხვდები რომ მაინც მაქვს სურვილი რაღაცის დაწერის რად გვინდა. უსულო ძეგლების ყურება ისინი ვერ გრძნობენ ამ სოფელს ბინდიანს აი იმ ფიროსმანს შიმშილი რომ კლავდა და დღეს რომ მის ნახატში მილიონს იხდიან.